მივდივართ კვლავ. მივდივართ ჩამოსაბრძანებლა, ჩამოსატანად. ალბათ მომავალ კვირას თუ არა ნიკოლოზობას და წმიდა სპირიდონის ენებას თქვენც გეხნებათ საშუალება ემთხვიოთ მას. ეს ბაჩუჩი ისე კი არ არის რაღაც შეგენ, ეს არის ის რაც წარცვია მას წლის განმავლობაში. და რომლის ტემპერატურა არის 36 და 6 სხეული. და მეოთხე საუკუნიდან დღემდე მისი უხსნელი სხეული კორპუსში კენტერაზე განისვენეს და უამრავი ქრისტიანი წმინდა მოვლოცველები მიდიან ამ ადგილების ისეთ მოსალოცად, რომ ის მადლი გაიზიანონ, რაც წმინდა სპირიდონს ახასიათებს. თქვენ წმინდა სპირიდონ და წმინდა ნიკოლოზ მეგობრობის შესახებ იცით. ჩვენმა მრევლმა ხატი შექმნა აქ, გახსოვთ. ვეკიდა ჩვენ ხატი, ახლა შიგნით არის სამკვეთლოში. წმინდა სპირიდონი და წმინდა ნიკოლოზი. ეს ხატიც გამომბრძანებული იქნება. ეს ბაჩუჩის ჩამოტანილი იქნება. ჩვენ რო ეს პეტერბურგში როცა ჩავედით და ეს მოგზავნდა ჩვენ ტაძარში. იგი ტევა არ იყო. არ ვიცი, რამე 2000-ზე მეტი ადამიანი მოვიდა. ესე იგი ძალიან დიდი ამბავი. მთელი ქალაქი შეირყა რო იტყვიან. მთავრობა, ვინ არ მოვიდა, ქალაქის მმართველობა და ყველას უნდოდა რომ და რამდენი სიკეთეები აღსრულდა, რამდენი კურნება და რამდენი ადამიანის გუბეში აღსრულდა, უკვე სამადლობელად მოდიან დროთა განმავლობაში. აი ეს იქნება, ეს ესე ვთქვათ, ჩვენს ტაძარს შეემატება, ეს ჩვენ ხატი გვაქვს წმინდა სპირიდონი, ჩვენმა მრევლმა შექმნა ეგ წმინდა სპირიდონი, წმინდა იოანე მოწყალე და წმინდა ნიკოლოზი, სამივე ერთად არიან. და აი იქეთა მხარეს არის მათი ხატი. და ალბათ მერე მოვიფიქრებთ სად განვალაგებთ, როგორ გავაკეთებთ ამას და განსაკუთრებით ნიკოლოზობის დღესასწაულით ეს შევკვირდა რომ ელფეშიო მობრძანდება მოსახლე, ჯერჯერობით ასე ვიცი, ელფე ეფრემი უნდა მოვიდეს, როგორც შანშან მაისის თვეში იყო. თუ ამინდი შეგვიწყობს ხელს, ჩვენც დავხტებით ნორმალურად, გავასუფთავებთ, მოვფლავთ, გავალამაზებთ ტაძარს, ეზოს. ნახავთ იქ ბავშვებს რაღაცით გავახარებთ, თქვენ შეგიძლიათ მანამდე თქვენი თხოვნა წმინდა ნიკოლოზს მომართოთ თხოვნით, როგორც იყო შარშან და შარშანცი. ეს თხოვნებს ვღებულობთ ჩვენ წერილობით. და ესე ცოცხალი კავშირი უნდა გქონდეთ წმინდანებთან და ჩემს მოძღვარს, რომელიც ეხლა ხან გარდაიცვალა, უყვარდა ეს ცოცხალი, რომ მრევლი რო დალობს, მრევლი რო ჩართულია მსახურებაში, კითხვაში, ჩვენ ყოველდღიური წინვალობისას ვატარებთ, თქვენ ამით სუფთავთ, ცოცხლობთ და ასეც უნდა იყოს ეს და ასე არის. ამიტომ გიწოდეთ მე თქვენ რო ხართ ეხლა მოსავალი ასაღები, მაგრამ ჯერ სანამ მოსავალი კარგად დაბინავებული არაა, ის ჯერ კიდევ ჩვენი არ არის. როცა მოსავალი უკვე დაბინაებულია, ის არის უკვე ჩვენი და იმის გამრავლება უკვე და ახალი ეტაპის დაწყება მერე თავისუფლად და თამამად შეიძლება. გაგლოცოთ ღმერთმა, გაგაძლიეროთ და ჩვენთან არს ღმერთი. არსა. ჩემო კარგებო, კვლავ არის ყოვლადწმინდა ჩვენ კარგად მიყვანილის დღესასწაული წაგზავნა მამა დავითი ატარებს წირვას, ხუთშაბათს მამა იოანე ატარებს წირვას და შაბათს არის წმინდა ანდრია პირველწოდებულის ხსენება, ვახტანგ გორგასლის. და რა თქმა უნდა მამა გელასი და მამები ჩაატარებენ წირვა ლოცვას. აბიბოს ნეკრესელში, აბა ნეკრესში წავა ბევრი მოსალოცე და ასე შემდეგ. ციხეზეც ვატარებთ შაბათს. შაბათს გორგასლის გუჯარმი ციხეშიც ატარებს მამაო წირვა ლოცვას. აბა კურთხეულიყავით, გალოცვილებიყავით და გამგისოთ ღმერთმა, რამე ხო არ გავფერო? სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა ამინ. რამე ხო არ გაგვშა? სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა ამინ. გაგლოცოთ ღმერთმა, აბა ჩვენც მოგვიხსენით, რომ მშვიდობით წავიდეთ და მშვიდობით დავბრუნდეთ..